ბოლო ბურთია იცოდე. გაიგე? ბოლოა. ნახე რა მაგარი მაღაზია აქვს მამუმა. ჩემი გაუმარჯოს მამაო, კაროჩე, გუნდში შევიყვანე ჩემი ბიჭი. როცა სტადიონი აქვს ცუდი რა, აი ბეტონია, სუფთა ბეტონია, კენჭები ყრია, რავი, ლურსმნები, შუშა, ყველაფერი არის რა. გეტყო მზრუნველი მამა რო ხარ, კაი გუნდში შეგიყვანია კი. ნუ დაწყებისთვის ხო კაია მამე, ხო და რამე ბურთი გვინდა აი მაგ საფარისთვის სპეციალურად რა, აი ბეტონზე რო წავიდეს რა. ხო, კრისტალის ბურთები გამოგადგება ჯიგარო. ის ნაკერიანი? ხო, ორ მაგში დანაკერზია და არა, არა, უნაკერო გვინდა რა. მომისმინე, უნაკერო შენ ძალიან მალე გახოლ და გახევ და მერე არა, უნაკერო. უნაკერო გვინდა, არა. ხვალე მომიტან უკან ბურთს, ხო? არა, უნაკერო მინდა. არა, არა, უნაკერო. არ გამოგადგება. უნაკერო მინდა. ტყუილად გადაყვეთ. კაცო, გამოგვადგება. ვიცი რომ კაი ვირები ხარ ძმა და ხო. აი უნაკერო ბურთი არ თობია, აი ნაკერია, უფრო კაი ვიძეც არის რა. კაროჩე ამას წავიღებთ რა და ხო, გერჩი თქვენ ფული გეტყობა, მიდი, მიდი, ხო. ეს რა არის? ბავშვს რა ჭირს? რა არის ეს? მეხუთე ელემენტია ძმა. ცოცხალი ხარ? ბა გამოაძირი. მოაძირი ბავშვს. მოდი, აქ ეს ვეღარ სუნთქა, მოაძირი რა დროს ეგაა, მოაძირი ბავშვს. ეს რა ბურთები მოვყიდე? რა უქენი ბავშვს? ბურთი როგორ მოვყიდე? ერთი დაარტყა და რა მოუვიდა? აი რო არ მიჯერე, გაგაფრთხილე მე შენ წაიგე კრისტალი. საჩუქარი მაინც ყოფილიყო შეგნი, არაფერი არაა. რა საჩუქარი უნდა მოვაყოლო, უნაკერო უკამერო ბურთი არის, მაგამ ბეტონზე როგორ უნდა გაზო, მაგრამ ბავშვს თავში რანაირად მოახვედრე ეგ? შუშას როგორ უნდა გავუსვას, ამ უნდა დაღეჭოს. არ გამოგადგება თქო, რო გეუნები არ გისმის? დამანებით აქ აღარ რო მოდიხარ მშობელი 60 ლარი 80 წაიღე ეხლა შენი ბურთი მე რაღა ჯანდაბად მინდა, ბავშვს ფეხს ნუ ურტყავ, უნამუსო.